Mainz hat Omar Mokhtarovis Dajja samagalitot ro es tundats prevencis akhitikos gamoqanebuli ro vigatsa migznos me tu es arastorot gavaketet tu plastmasis milichevi qane sadgats gazi da am sheileba ragatsa gamoitsos ubedureba amas ar gavaketeb ase zerele da ase gulgrilad ar miudgebi ra gvaqavebs rom samagalito dajja miviqot ertim da es qolasferos ekheba nakhet sqvaoba წინა ხელისუფლებასა და ოცნებას შორის. წინა ხელისუფლების დროს პასუხისგებლობა იყო, მაგრამ ეს არ იყო სახელმწიფოებრივი. ეს იყო თუ მიხეილ სააკაშვილი, ან ზურაბადეიშვილი, ან ვიღაცა ჩათვლიდა, რომ აი ეს ტიპი ცუდად იქცევა. მოკიდებდნენ ხელს, გაუშვებდნენ, ჩასვდნენ ციხეში. ანუ შიში და პასუხისგებლობის გზნობა იყო, ოღონდ ეს არ იყო სახელმწიფოებრივი, დაიწყო გამოძიება, გამოძიება ობიექტურად მიმოიკვლია, აი გარემოები, არა, ეს იყო რომ გაიგო რაღაცა ამბავი ზურაბადეიშვილმა ტელევიზორით, აა ეს ბიზნესმენი ცუდად იქცევა, გადასახადებს მალავს, შეუვარდება ფინანსური და ასე შემდეგ. ასეთგებოდა პასუხისგებლობა. ქართული ოცნების დროს ჩვენ გვაქვს ტოტალური უპასუხისგებლობა. ქართული ოცნება არის მოშვებული. ეს არის ხელისუფლება, რომელიც ორიენტირებულია ძირითადად საკუთარი კეთილდღეობის გაუმჯობესებაზე. ის ორიენტირებულია კორუფციაზე. როგორც თქვი, ხო? ამ ყველა დაუმთავრებელი შენობის უკან არის ვიღაცა, ვინც ფული გააკეთა, ვინც ხალხს დაპირდა, რომ ეს შენობა დამთავრდება. ასე შეგვიძლია, ხა ბატონო, და ეს საკმაოდ მძიმე ბრალდებაა და ასე რომ ვისაუბროთ. არის ამის ყველა დაუმთავრებელი, კი, ყველა დაუმთავრებელი შენობის უკან, ხო? ყველა დაუმთავრებელი შენობის უკან არის ინტერესი, რომ ამავიღო მოგება, ეს ადამიანები ხო მოგებაზე, ამა ჰუმანიტარული საქმიანობა ხო არ არის მშენებლობა. იმიტომ რომ გოჯი აღარ დარჩა თბილისში, მართლა ყველა სკვერზე, ყველა სკვერზე, ანუ ჩუბიძის პლატოზე, ჩემი მეგობრები ხა არიან მასში მობილიზებაში, რატო? ყველა პატარა 60 კვადრატულ, რა თქმა უნდა, გადაჭარბებით ვამბობ, აი რაღაცა 600 კვადრატულ მეტრზე ქალაქში არის ბძოლა, რომ იქ დარჩეს პატარა ადგილი, რომ ასე ირნონ ბავშვები და ეს ეხლა არ დაიწყო, ეს კალაძის დროს და ნარმანიას დროს არ დაიწყო. ეს დაიწყო რა თქმა უნდა წინამერის დროს და მანამდეც, ეხლა შევარნაძის ხელისუფლება რითი გამოირჩეოდა, ძალიან უყვარდა ავის ხალხი თუ რა. ხო, ქართული ოცნების დროს, ქართული ოცნების ხელისუფლება არის მოშვებული და მას არ ჩენს ერთადერთი რაღაცა. მე მინდა გავუკეთოთ ანალიზი ამ განცხადების კახი კალაძის. ნახეთ, მას დღეს აკრიტიკებდა და ზოგადად ეხას მიმდინარეობს გამოძიება და ყველა ერთმანეთს აბრალებს. ეს არის ტოტალური უპასუხისგებლობა. ყაზდრანგაზე მშენებელს, მშენებელი ყაზდრანგზე ყველა მერიას და ასე შემდეგ, ხო, დარბიან. ვაჟკაცობა ხო არავის არ ყოფნის, რომ რაღაცა თავის სფეროში რაღაცა პასუხისგებლობა აიღოს რაღაცაზე. ჩვენ გავაკეთეთ აი აქამდე, ხო? ანუ დავალაგეთ ჩვენი ბინა, სადარბაზო ჩაოხრებულია, მე რატომ რა შემეხება ეს. ამაზე ყველაზე რა თქმა უნდა ზედამხედველი უნდა იყოს ჩვენი სახელმწიფო. იმ სახელმწიფომ უნდა მოაწესრიგოს სათავდება ადამიანის პასუხისგებლობა, მაგალითად მობილურზე თუ ვლაპარაკობ, უნდა დააჯარიმო, იმიტომ რომ შენ თავს კი არ აზარალებ მარტო. მოხდები ავარიებში და აზარადი კლავ ხალხს, ხე ხარ პოტენციური მკვლელი, მაგრამ თუ ხარ დიდი კორპორაცია, ამასაც მე კი არ უნდა ვებრძოლოდა თქვენ დიდ კორპორაციას, ყაზტრანგას და მეორეს იმ წყალმომარაგებას, ორ დიდ მართლა მონოპოლის, ხო? იმას უნდა, ხო, არ ყავს კონკურენტი, იმას საზღვრები და პასუხისგებლობა სახელმწიფომ უნდა დაუწესოს.